მოკვლელობა გორში მოკლულია 40 წელს გადაცილებული კაცის შემთხვევა სოფელ ახალდაბაში დღეს დილით მოხდა. კაც სავარაუდოდ სანადირო თოფიდან აქვს მიღანებული 2 სასიკვდილო ჭრილობა. ლადო ბიჭაშვილი იმყოფება შემთხვევის ადგილზე და მას ვხვდავთ პირდაპირ ეთერში. გვეტყვის უფრო მეტს. ლადო, დაკავებულია თუ არა უკვე სავარაუდო დამნაშავე? ტიახტეონამ მკვლელობა დღეს დილით მოხდა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე საათია უკვე გრძელდება შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო პროცესი, უწყებაში არ აკონკრეტებენ ყავთ თუ არა მკვლელობის ბრალდებით დაკავებული პირი. უნდა გითხრათ, რომ მკვლელი და სავარაუდო მკვლელი და მოკლული მეზობლები არიან, მათ ერთი ღობეყობთ. როგორც გითხარით, დღეს დილით იმ დროს, როდესაც საქონელი მიყავდა სანადირო სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღი კონკრეტულად სანადირო თოფიდან მოხდა გასროლად, ჩვენ ცოტა ხნის წინ ხედავდით შემთხვევის ადგილზე, რომ პოლიცია ასევე მკვლელობის იარაღს ეძებდა, ისიც არა აქვს ნაპოვნი. ჩვენ შეგვიძლიათ მოვისმინოთ, თუ რას უკავშირებენ და რას აცხადებენ ფაქტის შესახებ, როგორც ოჯახის წევრები ისეთ ამასობენ. აღვიც მოტივები რა იყო? წლების წინ 2004-ში გიამოვიკლეს აი ამ ვითარებაში ზუსტად როგორც ხდა. ძროხები გაიყვანა და ეს როლის და ორი წუთი იყო და მოკლული და ზუსტად იგივე გამეორდა დღეს. არ ვიცი უკვე. არის მეზობლები არიან. არც არ ვიცი, მამიდა ჩემი უპატიოსნესი მშრომელი ოჯახის შექმნა და ესაქმნა. აი არ ვიცი, ორივე ბიჭმა ესე დაასრულა. ეს როლის მაგაიგო ცოლმა და შვილმა სახლში და ფანჯრიდან გამოვიხედე თუ და მძირსეკდო. დავიდა, ძროხა გააგდო და მოვიდა მოტრიალდა და დამიზნებული იყო ჩასაფრებული და ესრულა და მოვიდა. სავარაუდოდ ავტომატია. ზი ექსპერტიზა იმაშובה სავარაუდოდ არის ორი თვია იმეთში. ისეთ პერიოდში როცა რომ მოხდა ჩემი უფროსი ძმის გია ნაცრუშვილის მკვლელობა, ხო? იმ პერიოდში ობშიაკები იყო. ციხეში ეგდო ესის. დიახ. მკვლელობებს სერიული მკვლელია მეთქი. დიახ. ხელისუფლება ხელსაფარებს? დღევანდელი კი. საქონელი მიყავდა. ეს რო დილით სანახიროზე ორ გასროლით დარბა. მოკლული 50 წლის მამაკაცი, 50 წლამდე მამაკაცის ხედარი ექსპერტიზაზე უკვე გადაიყვანეს, რაც შეეხება მკვლელობის საქმეზე გამოძიება 108 მუხლით მიმდინარეობს. დაკავებისა და დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მამაკაც 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. მადლობა.